შორიდან როგორ დავინახე მეგობარი მამაკაც თქვენი შეყვარებული უნდა იყოს. არა, არა, არანაირი შეყვარებული, უბრალოდ ჩემი. ნე ესე ხელზე ყველა მკოცნის. არა, უბრალოდ მეგობარია, ხელზე მაკოცა არც მახსოვს, ნასვამი ვარ ცოტა. შეხება იქ. გული არ არის. არა. აღარ მყავს. დავშორდი. აგიწრა. რავი, ალბათ მომბეზრდა და დავშორდი. გავუშვი იქ, სადაც უშვებენ ხოლმე. თავის გზაზე გავუშვი დანჩოულებრივად. იყო ერთ-ერთი ძალიან მაგარი ტიპი, მაგრამ ვერ დაიმსახურა, რომ ყოფილიყო ბოლომდე და გავუშვი იქ, სადაც საჭიროა. ანუ ვინც კიდე თქვას, რომ ჯანდაბაში, ვინც კიდე თქვას, რომ ხუიზე ემნე პოხუი, პანიმაიშან. ეს ატო? არა, ერთი წლის არის. Never let me go, ანუ არასოდეს გამიშვას ნიშნავს. იმიტომ რომ მიყვარდა. როგორ ხდება ხოლმე? არა. ანუ იმდენად მაგარი კაცი მიყვარდა, რომ არ ვნანობ, არასოდეს არ ვინანებ არაფერს, პროსა გავუშვი რა. მაგრამ მასე უკეთესები მიდგას რიგში. ამბორი შეეშალა, ძალიან ბევრი, ანუ მეგრელად რო იბადები უკვე გეშლება. ჰა, ძალიან ჩაოლებრივად, ანუ ხა კახელმა და მეგრელმა ვერ გავუგეთ ერთმანეთს.